მოგესალმებით მეგობრებო, ეს Sky Channel-ია. ამ ვიდეოში შემოგთავაზებთ 20 საინტერესო ფაქტის მეორე ნაწილს. მაშ ასე, დავიწყოთ. ესპანეთის ეროვნულ ჰიმნს არ აქვს სიტყვები. თაფლი ერთადერთი პროდუქტია, რომელიც არ ფუჭდება. თქვენ შეგიძლიათ მიირთვათ 3000 წლის თაფლიც. ჩარლზ ოსბორნი გახლდათ ადამიანი, რომელიც მთელი 69 წელი ასლოკინებდა. როცა ცხვირით ვსუნთქავთ, ერთი ნესტოდან ყოველთვის უფრო მეტ ჰაერს ვიღებთ ვიდრე მეორედან. ეს მდგომარეობა ყოველ 15 წუთში ერთხელ იცვლება. ვაშლი რომ დედამიწის ზომის გავხადოთ, ზუსტად იგივე ზომით გადიდება და სჭირდება მოლეკულას, რომ ვაშლის ხელა გახდეს. წარმოუდგენელია, მაგრამ ფაქტია, როცა ეგვიპტის პირამიდებს აშენებდნენ, მამონტები ჯერ კიდევ არ იყვნენ გადაშენებულნი. თუ კი როგორმე მოახერხებთ და ჩვენი პლანეტის წიაღიდან მთელს ოქროს ამოიღებთ, თქვენ შეძლებთ მთელი ხმელეთის ზედაპირის ოქროს იმხელა ფენით დაფარვას, რომ მუხლამდე მოგწვდეთ. 1 200 000 კოღო იქნება საჭირო იმისთვის, რომ საშუალო ზომის ადამიანის სისხლი მთლიანად კოღოებმა ამოაშრონ. დამწერლობა ერთმანეთის დამოუკიდებლად გამოიგონეს ეგვიპტელებმა, შუმერებმა, ჩინელებმა და მაიას ტომის ხალხმა. ფოტონის ნაწილაკს 40 000 წელი სჭირდება, რომ მზის გულიდან ამოვიდეს. სამაგიეროდ 8 წუთში აღწევს მზიდან დედამიწაზე. პირველი გაფრენა თვითნაკეთი აპარატით 1903 წელს მოხდა. ზუსტად 66 წლის შემდეგ კი ადამიანმა მთვარეზე ფეხი დადგა. წავებს ხელჩაკიდებულებს სძინავთ. ლეონარდო და ვინჩის ერთდროულად შეეძლო ერთი ხელით წერა და ერთი ხელით ხატვა. პარაგვაიში დუელი ლეგალურია, თუ ორივე მონაწილე დარეგისტრირებულია როგორც სისხლის დონორი. მთელი სიცოცხლის განმავლობაში ადამიანი საშუალოდ 70 მწერსა და 10 ბობას ყლაპავს ძილის დროს. პლანეტის მოსახლეობის 2/3-ს არასდროს უნახავს თოვლი. ამერიკის შეერთებულ შტატებში უფრო მეტი გასაყიდი სახლია ვიდრე უსახლკარო ადამიანი. შენ დაგჭირდება 1000 წელზე მეტი, რომ ყველა ვიდეოს ბოლომდე უყურო YouTube-ზე. 2011 წლამდე რუსეთში ლუდი ალკოჰოლურ სასმელად არ ითვლებოდა. იგი უბრალოდ მიღებული იყო როგორც მსუბუქი სასმელი. ეს Sky Channel-ია. თუ მოგწონთ ასეთი ტიპის ვიდეოები, მის მესამე ნაწილსაც აუცილებლად დავდებ. უბრალოდ გამოხატეთ თქვენი აზრი კომენტარებში. მე კი მომავალ ვიდეომდე დაგემშვიდობებით.